წარმოიდგინეთ ბრძოლა, სადაც პირველი წამიდან სისხლის სუნი ტრიალებს. ერთ მხარეს დაუმარცხებელი მტაცებელი, რომელიც მეტოქეს თვალებში უყურებს და ფიქრობს, ეს უკვე ჩემი ჭადრაკის პარტიაა. ხოლო მეორე მხარეს მებრძოლი, რომელიც მთელი კარიერა ამბობს, მე არ ვთამაშობ წესებით. მეგობრებო, ეს არის დრიგოს დუპლესისი ხამზატ ჩიმაევის წინააღმდეგ. დღეს განვიხილავთ, როგორ შეიძლება დრიგოსმა მოახერხოს შეუძლებელი და რატომ არის ჩიმაევი კვლავ მთავარი ფავორიტი. ერთი მხრივ დრიგოს დუპლესისი, სამხრეთაფრიკელი მებრძოლი, რომელიც არ ეძებს ლამაზ ბრძოლებს, ის ეძებს მხოლოდ გამარჯვებას. მას არ აქვს რაიმე განსაკუთრებული ტექნიკა, მაგრამ მისი დაუღალავი წნეხი და მოულოდნელი კომბინაციები მეტოქეს თავგზას უბნევს. ხოლო მეორე მხრივ ხამზატ ჩიმაევი, კაცი რომელმაც UFC-ში თავისი პირველი ბრძოლები ისე მოიგო, თითქოს ეს სპარინგი იყო და არა პროფესიული ბრძოლა. მისი სტილი მასტივია, მიწაზე გადაგიყვანს და იქიდან აღარ გაგიშვებს. ეს ორი მებრძოლი რინგში ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული სამყაროა. და მაინც, რატომ არის ხამზატ ჩიმაევი ასეთი ფავორიტი? მოდი განვიხილოთ რამოდენიმე მიზეზი. პირველ რიგში, ხამზატი არ გაძლევს დასვენების უფლებას. მის წინააღმდეგ პირველი წუთები არის სრული ჯოჯოხეთი მისი მეტოქეებისთვის. მას ასევე აქვს დომინანტური ჭიდაობა. თუ ერთხელაც კი დაგიჭირა ფეხი ან წელზე მოხვია ხელი, დიდი შანსია რომ უკვე მიწაზე აღმოჩნდე. მისი ფეთქებადობა. მან შეიძლება ერთი შეტევით მთელი ბრძოლა შეცვალოს. მენტალური ომი, რომელიც მას გააჩნია, ჩიმაევი ბრძოლას მანამდე იგებს, სანამ ის დაიწყება. მისი თვალები და ქარიზმა მეტოქეს ფსიქოლოგიურად ანგრევს. და ბოლოს, სტილისტური უპირატესობა. დრიგოს უყვარს დარტყმები და დისტანციაზე ჩხუბი. ხამზატს კი კლინჩი და ჭიდაობა, სადაც შეუძლია თავისი სრული ძალა გამოიყენოს. ახლა კი განვიხილოთ ყველა ის შესაძლებლობა, რაც შანსს მისცემს დრიგოს რომ მოიგოს ეს ორთაბრძოლა. პირველი ეს არის დისტანციის კონტროლი. მან უნდა შეენარჩუნოს დისტანცია, ემუშაოს ჯებებით, ლოუ-ქიქებით და გვერდითი მოძრაობები აკეთოს. არ მისცემს ხამზატს შანსი რომ მოივიდეს ახლოს. და ასევე გამოიყენოს ყველა ის ტექნიკა, რაც საკმარისი აღმოჩნდა მისთვის რომ მოეგო ტიტული და შეენარჩუნებინა ის ორჯერ. ასევე მნიშვნელოვანია კლინჩისგან გაქცევა. როგორც კი ჩიმაევი მიეკრობა მას, ეს უკვე მისი თამაშია და აქედან დაწვრენა ძალიან გაუჭირდება. ყველაზე სავარაუდო და საპროგნოზო გეგმა, რაც დრიგოს ექნება, ეს არის რა თქმა უნდა, თუ როგორმე გადაურჩეს პირველ ორ რაუნდს. ყველამ კარგად ვიცის, რომ ხამზატი ხშირად პირველივე რაუნდში დებს მის მთელ ენერგიას. თუ დრიგოსი შტურმს გადაურჩა, შემდეგ რაუნდებში უფრო მეტი შანსი ექნება ამ ორთაბრძოლის მოგების. ბრძოლის განმავლობაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება კონტრშეტევებიც. ჩიმაევის ზედმეტი აგრესია შეიძლება მის წინააღმდეგ გამოიყენოს. ერთი სუფთა დარტყმა და ყველაფერი შეიცვლება. დუპლესისის ძლიერი მხარეა ფიზიკური გამძლეობაც. შეიძლება ის დაღლილი ჩანდეს, მაგრამ მაინც აგრძელებს წნეხს. ეს შეიძლება ჩიმაევისთვის სურპრიზიც კი იყოს და გადამწყვეტი როლი იქონიოს ორთაბრძოლის საბოლოო შედეგზე. რა თქმა უნდა, ხამზატი ფავორიტია ამ ბრძოლაში და ეს ცალსახაა. მისი სიჩქარე, ძალა, ფეთქებადობა და გრეპლინგის სტილი მას აძლევს ძალიან დიდ უპირატესობას და მეც მასე ვფიქრობ, რომ გაიმარჯვებს ხამზატი და მოიგებს ტიტულს, მაგრამ ეს არის MMA. MMA-ში ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ერთ მომენტსაც კი შეუძლია შეცვალოს მთლიანი ბრძოლის სურათი. თუ დრიგოსმა გადალახა პირველი შტურმი და შეძლო ბრძოლის დისტანციაზე გადატანა, შესაძლოა ჩვენ ვიხილოთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიურპრიზი წლის განმავლობაში. ყველას კარგად გვახსოვს ალბათ ხამზატის ჩხუბი გილბერტ ბარნსთან, როდესაც ის სამრაუნდიანი იყო. მესამე რაუნდში ხამზატს იმის თავიც კი არ ჰქონდა, როგორმე ხელი მოექნია და თუ ეს დამთავრდა და გადავიდა მესამე რაუნდში დრიგოსთან ჩხუბი, შესაძლოა პირიქით ვიხილოთ ფინიში დრიგოსის შეძლებით. თუ არა და დარწმუნებული ვარ, რომ 5 რაუნდიანი ჩხუბში, 5 რაუნდი რომ გაგრძელეს ეს ჩხუბი, დრიგოსი აუცილებლად მოიგებს, რადგან ხამზატს ჩემი აზრით შანსი არ აქვს 5 რაუნდში. ხამზატს შანსი აქვს მხოლოდ მაშინ, თუ პირველ ან მაქსიმუმ მეორე რაუნდში მოახერხებს დრიგოს. და ასე თუ დამთავრდება ეს ბრძოლა, სხვა ვარიანტში მე მის გამარჯვებას ვერ ხედავ. მაგრამ რა ვიცით, როგორც აღნიშნე, ეს არის MMA, აქ ყველაფერი ხდება. რა თქმა უნდა, ხამზატის მთლიანმა გუნდმა იცის თუ რა იქნება დრიგოსის გეგმა,
და შესაბამისად ისინი ვარჯიშობენ ჯონახეთის ვიდეოებისა და ხამზადი კარდიოზე განსაკუთრებულად ვარჯიშობს და შეიძლება სრულიად განსხვავებული სურათიც კი ვიხილოთ, საერთოდ არ შეუდიოს ხამზადმა თავიდანვე, აღარ იყოს ის ფეთქებადი დასაწყისი, რაც მას ახასიათებს და სრულიად განსხვავებული ჩხუბი ვიხილოთ. არ ვიცით დაველოდოთ კვირას რა მოხდება, მაგრამ რაც მე აღვნიშნე ზუსტად მასიველი მოვლენების განვითარებას. დანარჩენს კვირას ვნახავთ. ახლა კი, რა თქმა უნდა, თქვენს მინდა რომ გკითხოთ, რას ფიქრობთ, ვინ გაიმარჯვებს ამ ბრძოლაში, გთხოვთ დააკომენტაროთ თქვენი აზრი. ეს იქნება ხამზადი თუ ვნახავთ ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მოულოდნელ გამარჯვებას და შეძლებთ რეკუსი მესამე დაიცვას ქამარი. კიდევ ერთხელ გთხოვთ დაწეროთ თქვენი აზრი კომენტარებში, ასევე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, წინ კიდევ უფრო ბევრი საინტერესო ვიდეო გელოდებათ.